უსფრიავს კრუტესად გასალგას ამას ხის ახალი მრავალშტოვანი მანდილობელი ჰაეროვანი თურბან მაღალი სამოვარის მიშტილში ოცონა და მის დაფოთოლში გასმენა გაწალ ტუდუზე უღმართისა ამას სოფლისა ჯირთა დათმენა. მოხშუის მკვარი მოქრისნიავი დაშრიალით არხევს შინარსა და გამოსცემენ სახიობასა კბილის ოცნებით დამაძინარსა სამსომარსე გარამსაიდუმლო უასაკოთარს და უსულს შორის და უცხოველეს სხვათა ენათა ასნიშნელობა მათი საუბრის ვითა მიჯნურის საფხოსამახსა გვარი მას ნორსა ფეხთა ევლების და აღმოარხევს უფკრულები და დაღელვილი კლდესა ეხლების მაგრამ შინარი მაღლად შინარი დგას მედიტურად და სიამაყით და მხოლოდ თავსა გადმოგარდიღებს ერთიანისა შერხების სახით. რამდენჯერ ქარი შეახელს საროს იმდენჯერ მტკვარი უმეტეს ოხრავს თითქოს სიშულით შეშფოთებული და კლდის პირებზე სვით და შემუსრავს ეს რეთი დუმალ მაგრამ ძლიერად და იტანჯების მარად მიჯნური თუ მას ნამდვილად ეგზრების გულსა ტრფიალებისაც ცეცხლი ციური. და შრიალით არხევს შინარსა და გამოსცემენ სახეობასა კბილის ოცნებით დამაძინარსა სამსომარსენ არაფსაიდუმლო უასაკოთას და უსულს შორის და უცხოველეს სხვათა ენათა ასნიშნელობა მათი საუბრის ვითა მიჯნურის საფხოსამახსა მტკვარი მას ნორსა ფეხთა ევლების და აღმოარხევს უფკრულები და დაღელვილი კლდესა ეხლების მაგრამ შინარი მაღლად შინარი დგას მედიტურად და სიამაყით და მხოლოდ თავსა გადმოგარდიღებს ერთიანისა შერხების სახით ვითა მიჯნურის საფხოსამახსა მტკვარი მას ნორსა ფეხთა ევლების და აღმოარხევს უფკრულები და დაღელვილი კლდესა ეხლების მაგრამ ჩინარი მაღლად ჩინარი დგას მედიტურად და სიამაყით და მხოლოდ თავსა გარდიღებს ერთიანისა შერხების სახით. რამდენჯერ ქარი შეარხევს საროს იმდენჯერ მტკვარი უმეტეს ოხრავს თითქოს სიშურით შეშფოთებული და კლდის პირებზე სვირთთა შემუსრავს ეს რა დიდუმალ მაგრამ ძლიერად და იტანჯების მარად მიჯნური თუ მას ნამდვილად ეგზნების გულსა ტრფიალებისა ცეცხლი ციური.